მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მაესტროს ახალ ამბებს. 6 საათზე სტუდიაში მაკაცინცაძე იწყებს მუშაობას. Pakistan's ქალაქ ლაჰორში შეიარაღებული ბოევიკები ერთდროულად ორ მეჩეთს თავს დაესხნენ. Პოლიციის განცხადებით მეჩეთები მუსლიმურ სექტა აჰმადს ეკუთვნის. Პაკისტანური ტელევიზიის ცნობით ერთ-ერთ მეჩეთში 1500-2000-მდე ადამიანი იმყოფება, რომლებიც თავდამსხმელებმა მძევლად დაიყვანეს. ბოევიკებმა რამდენიმე ბომბი ააფეთქეს. Წინასწარი მონაცემებით 20 ადამიანი უკვე დაიღუპა, მათ შორის 4 პოლიციელი. Შესაძლებელია მსხვერპლის რიცხვი უფრო მეტად გაიზარდოს. Პოლიცია მეჩეთებს ალყა უკვე შემოარტყა. Ისინი ერთმანეთისგან რამდენიმე კილომეტრით არის დაშორებული. Ახლა შეგახსენებთ, წარსულში რადიკალური დაჯგუფებები აჰმადისტებს თავს ხშირად ესხმოდნენ. Მათ პაკისტანში ნამდვილ მუსლიმებად არ მიიჩნევენ. Მარტში ორი თავდასხმის შედეგად 45 ადამიანი დაიღუპა. არასამთავრობო ორგანიზაციის კონსტიტუციის 42 მუხლის ორგანიზებით მრგვალი მაგიდა გაიხსნა. შეხვედრა საკონსტიტუციო ცვლილებების კომისიის თავმჯდომარე ავთანდილ დემეტრაშვილი დაესწრო, რომელმაც მონაწილეებს კომისიის მიერ მიღებული საბაზისო პროექტი გააცნო. შეხვედრაზე ასევე იმყოფებოდა სახალხო დამცველი გიორგი ტუღუში და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. კონცეპტუალური საკითხები, ანუ რა დაედო საფუძვლად აი ამ პროექტს. იქნება განხილული სახელმწიფო ურთიერთობები, როგორ უნდა იყოს მოწყობილი სახელმწიფო ხელისუფლება, როგორ უნდა იყოს პრეზიდენტის სტატუსი, პარლამენტის სტატუსი, როგორ უნდა გაიზარდოს მისი შესაძლებლობები. იქნება მსჯელობა საკონსტიტუციო სასამართლოს თაობაზე, მაგრამ განსაკუთრებულ ყურადღებას ალბათ მიაქცევენ ადგილობრივი თვითმმართველობის იმ ცალკე თავს, რომელიც ახალ პროექტში არის განხილული. ჩვენ ფარგლებში ვცდილობთ მაქსიმალურად საზოგადოებისთვის ცნობილი იყოს ის პროცედურები, რაც მზადდება და კონსტიტუცია მაინც არ შეიძლება, რა თქმა უნდა, ასე ზერელეთ მიღება და გვინდა ყველამ კარგად გაიცნოს და გაიგოს რა ზაზია საუბარი, რა შეიძლება სულ. მიხეილ სააკაშვილის მორიგი ვიზიტები. პრეზიდენტის პრესსპიკერმა მანანა მანჯგალაძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე მედიის წარმომადგენლებს მიხეილ სააკაშვილის უახლოესი ვიზიტების შესახებ აუწყა. მისი თქმით, 2-3 ივნის პრეზიდენტი რუმინეთს ეწვევა, სადაც დაგეგმილია შეხვედრები მაღალი რანგის პოლიტიკურ პირებთან. რუმინეთში ვიზიტის შემდეგ სააკაშვილი ნიკოლა სარკოზის მიწვევით საფრანგეთში ჩავა, სადაც ფრანგი კოლეგის გარდა დაგეგმილია შეხვედრები პრემიერთან, საგარეო საქმეთა მინისტრთან და ბიზნესმენებთან. ამას გარდა წაიკითხავს ლექციებს რამდენიმე წამყვან უნივერსიტეტშიც. ვიზიტი რუმინეთში, უმაღლესი რანგის შეხვედრები ბუქარესტში 2-3 ივნის გაიმართება. 6 ივნის კი პრეზიდენტი სააკაშვილი უკვე საფრანგეთის პრეზიდენტის მიწვევით პარიზში გაემგზავრება. ვიზიტი 3 დღეს 6, 7 და 8 ივნის გაგრძელდება. პარიზში დაგეგმილია შეხვედრები პრეზიდენტ სარკოზისთან, საფრანგეთის პრემიერ-მინისტრთან, საგარეო საქმეთა მინისტრთან და ასევე დაგეგმილია შეხვედრები საფრანგეთის საქმიან წრეებთან. საქმე ეხება ევროკავშირთან საქართველოს მოქალაქეებისათვის ვიზების გამარტივებას. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე დღეს ამების ახალგაზრდულ ცენტრში შვილმკვდარ დედებს შეხვდა. პატრიარქთან შესახვედრად 300-მდე ქალბატონი, როგორც თბილისიდან, ასევე საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან მივიდა. მათ ამების ახალგაზრდულ ცენტრში ხეში ნაკვეთი ჯვარცმა და 9 ძმა ხერხეულიძის ხატი მიაბრძანეს. ასევე გაიმართა დოკუმენტური ფილმის გარდაცვალება ახალი სიცოცხლის დასაწყისი პრეზენტაცია, რომლის რეჟისორი სპარტაკ ფარჯიანია. ახლა შეგახსენებთ, შვილმკვდარი დედების ერთობა 1990 წლის თებერვალში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ არქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით ჩამოყალიბდა და მასში 1000-მდე დედა გაერთიანებული. როგორც პატრიარქმა აღნიშნა, საქართველო ერთადერთი ქვეყანა, სადაც ასეთი ერთობა არსებობს. მე მინდა რომ იმათ სულება გაიხარო დღეს. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენი შვილები ცხოვრობენ, რომ ჩაიცოთ ღიაპირის დასაცვლელი. ჩვენთან არს ერთ. ვაზაკაშვილის საქმესთან დაკავშირებით ნაფიცმა მსაჯულებმა ვერდიქტი გამოიტანეს. მათი განმარტებით დარღვეული ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა დაცვის ევროპული კონვენცია, რომელიც რამდენიმე მუხლს მოიცავს. მათი თქმით, დარღვეულია სიცოცხლის უფლება, ფიქსირდება არაადამიანური მოპყრობა, საქმის სამართლიანი განხილვის უფლება, ასევე ქმედითი სამართლებრივი მისაგებლის უფლება და საკუთრების დაცვა. საბოლოო ვერდიქტს მოსამართლე მინდია უგრეხელიძე ორ კვირაში გამოიტანს. გადადასტურებული სურა ბაზაკაშვილის საქმეზე ბაზარალებული ოჯახის მიერ წარმოდგენილი პრეტენზიები და მოპასუხე საქართველოს მთავრობა, საქართველოს ხელისუფლება იქნა
დამრღვევა ცნობილი ყველა ამ პუნქტში. ამ პროცესში ვიყავი სახელმწიფოს წარმომადგენელი. Ვფიქრობ, ხალხის ნება გამოხატულია ამ პროცესში ჩემი ხედვიდან. Ხალხმა გადაწყვიტა ის, რაც მას სურდა, რომ გადაწყვეტილიო. Მე ვფიქრობ, რომ ობიექტური გადაწყვეტილება მიიღეს ის გამო, რომ ერთხელ კიდე საზოგადოება დარწმუნდება და დაინახავს ბოლომდე იმ უსამართლობას, რაც უთო ჩაიდინა ხელისუფლებამ ჩემ და ჩემ ოჯახის მიმართ. არჩევნებამდე ორი დღით ადრე დავით ბაქრაძემ სპეციალური განცხადება გააკეთა. პარლამენტის თავმჯდომარემ ხალხს არჩევნებში მონაწილეობისკენ მოუწოდა და აღნიშნა, რომ მოსახლეობის აქტიურობის გარეშე საარჩევნო პროცესი დემოკრატიულად და გამჭვირვალედ ვერ ჩატარდება. ბაქრაძის თქმით, მოსახლეობა მნიშვნელობა არ აქვს, ვის სასარგებლოდ მთავარი არჩევანი დააფიქსიროს. ზე ქართული სახელმწიფოს მთავარი ამოცანა უზრუნველყოს 30 მაისის არჩევნების თავისუფლად, სამართლიანად და დემოკრატიულად გამართვა. მაგრამ არჩევნები ვერ გამართება დემოკრატიულად, თუ მასში მონაწილეობა არ მიიღო ხალხმა. სწორედ ამიტომ მე გთხოვთ და მოგიწოდებთ ამ მრჩევლებს თითოეულ თქვენგანს. მობრძანდეთ არჩევნებზე. შემოხაზოთ თქვენთვის სასურველი კანდიდატი და პოლიტიკური პარტია, ხმა მისცეთ მათ და ამით მიიღოთ მონაწილეობა ჩვენი ქვეყნის უკეთესი ხვალინდელი დღის შექმნაში. ქრისტიან დემოკრატები ტრიუმფისთვის ემზადებიან, მათ ბოლო შემაჯამებელი ფორუმი ფილარმონიაში გამართეს. გია ჭანტურია მოსახლეობას დაბალ ტარიფებს კიდევ ერთხელ დაპირდა და განაცხადა, რომ მისი გამარჯვების შემთხვევაში ამომრჩეველი გადასახადების შემცირებულ პაკეტს უკვე სექტემბრიდან მიიღებს. ფორუმის დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ ღონისძიება ქრისტიან დემოკრატების ჰიმნი დასრულდა, რომლის დროსაც ელექტროენერგია გამოირთო, თუმცა მათთვის ამ ფაქტს ხელი არ შეუშლია. Сакатолу титоли макаке мигер бюджет чем сезон гадац хадабит